ცოტა ხნის წინ იყო ჩემი დაბადების დღე და დედი კონდა მიკიდა ბუშტები. აქ მე და მარიამს გძინავს. აქ მე და მარიამის 13-ადინოა. აქ გადის და დედი გძინავს. თორმეტი წელია, რაც დაოჯახებული ვარ, აქ ცხოვრობ, სამი შვილი მყავს, ველოდებით მეოთხეს. ვარ დიასახლეში, არ მუშაობ არცად. ჩემი მეუღლე ჯარისკაცია, ამჟამად ავღანეთში იმყოფება. მარიამს ძალიან გვიან გავიგეთ, რომ სმენა ქონდა დაკარგული და 4 წლის ასაკში გაუკეთდა ოპერაცია. ვცდილობ, როცა საშუალება მაქვს, ახლა ამჟამად მცირე დაფინანსება მაქვს ლოგოპედთან, მაგრამ აპარატისთვის მოგეხსენება, ელემენტებიც არის საჭირო ყოველთვიურად. ეს ელემენტებიც საყიდელი აქვს და თბილისიდან მოგვაქვს ხოლმე. იუნისეფიდან მომდინარე, რომ თქვა, რომ ძალიან დიდი მჭამელი ბავშვები არიან, არ არიანო, მაგრამ ძირითადად რაც უყვართ, ეს პროდუქტი ნამდვილად იყო იმ პოჩში. COVID-19 pandemic has created difficult times for everybody, but for the most vulnerable families it is extremely hard. UNICEF continues to support the government in Georgia to reach out to the most vulnerable families, to remote areas, to make sure they receive adequate and appropriate support, assistance and care.